დღეს გვაქვს შეხვედრა პროფესორის საჯარო ლექცია, რომელსაც წარმოგიდგენთ ილიას უნივერსიტეტის ბავშვის განვითარების ინსტიტუტი და კერძოდ ამ ინსტიტუტის ტრენინგ ცენტრი. აქ ორი გოგონაზის, რომელიც არიან ტრენინგ ცენტრის თანამშრომლები, ფსიქოლოგები და ისინი გასაუბრებიან თამაშის როლზე ბავშვის განვითარებაში. მე ნახლავართ ნატალია ფარიშვილი, ნახლავართ ბავშვთა ფსიქოლოგი და ამ ტრენინგ ცენტრის ხელმძღვანელი. მინდა გითხრათ, რომ უმეტესობა თქვენგანმა ალბათ იცით რა მნიშვნელობა აქვს თამაშის განვითარებისთვის, მაგრამ დღევანდელ შეხვედრაზე დავაკონკრეტებთ ამ მნიშვნელობას და ასევე ვისაუბრებთ სათამაშოების ფუნქციაზე, სათამაშოების მნიშვნელობაზე, შერჩევის ტექნიკებზე და სათამაშო გარემოს მოწყობაზე. ვფიქრობ, რომ საინტერესო ლექცია გამოვა და იგზერით თავისუფლად რომ შეგიძლიათ დავისვათ და აბა ეს გოგონები ნახლავენ ფეონა ყობაძე და ანა თუმიაშვილი, გარდა ამისა აქ წინა რიგში ზის დანიელ ბორდოშიძე, რომელიც მონაწილეობდა ინფორმაციის შეგროვება მოწყობაში. ვით როგორც ხაბატონ ანატომი გახსნათ, ნახლავართ თეო ყობაძე, ბავშვის განვითარების ინსტიტუტის თანამშრომელი და ანა თუმიაშვილი, აგრეთვე ბავშვის განვითარების ინსტიტუტის თანამშრომელი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თამაშის როლზე ბავშვის განვითარებაზე, ბავშვის განვითარებაში და აგრეთვე ზრდასრულის ჩართულობაზე უშუალოდ თამაშის პროცესში. დღევანდელ რეალობაში აშკარად არის თამაშის დეფიციტი. მშობლები უფრო მეტ ყურადღებას უთმობენ აკადემიური მხარეების წამოწევას, ან უფრო კონკრეტული სფეროების განვითარებას, იქნება ეს ხატვა, მუსიკა, ნუ ეს თავისთავად ძალიან კარგია, თუმცა არ უნდა დაგავიწყდეს რა როლი აქვს თამაშს და რა მნიშვნელობა. თანამედროვე თეორიებით დავიწყოთ. თანამედროვე თეორიებით თამაში არის ბავშვისთვის სახალისო სასიამოვნო აქტივობა. მნიშვნელოვანია, რომ ეს არის შინაგანად მოტივირებული და პროცესზე ორიენტირებული. თამაში არის ბუნებრივი ხერხი, ბუნებრივი დასწავლის ხერხი, რომლის დროსაც ბავშვი დამოუკიდებლად თავისით შეიმეცნებს გარემოში არსებულ საგნებს, ადამიანებს თუ ფაქტებს. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ თამაში არის შინაგან მოტივაციაზე დაფუძნებული და ვერ იქნებოდა ეს პროცესი საინტერესო და სასიამოვნო ბავშვისთვის, თუ არ იქნებოდა მას შინაგანი მოტივაცია და თუ ვინმე დააძალებდა მას თამაში. თამაში ეხმარება ბავშვებს მეგობრობის განვითარებაში, მეგობრობის უნარის წამოწევაში, თანაგრძნობაში, კონფლიქტური სიტუაციების გადაჭრაში, კომუნიკაციის დამყარებაში ერთმანეთთან თუ გარშემოყოფებთან. თამაში ასევე გონებრივ განვითარებას პირდაპირ უწყობს ხელს. თამაში დასწავლილი ცნებები, ფაქტები თუ აქტივობები ბოლომდე გაყვება ბავშვს და არასოდეს არ ავიწყდება, არ კარგავს ამ უნარებს, რასაც თამაში წამოწევს. თამაშის ფორმები კი ასწავლის სიძნელებს და სიახლეების დაძლევას. კონკრეტულად თამაშის საშუალებით რა უნარები ვითარდება, მოდით ვისაუბროთ. თამაშის საშუალებით ბავშვს უვითარდება არჩევანის გაკეთების უნარი, გადაწყვეტილების მიღების უნარი, კრეატიული აზროვნება, პრობლემის გადაჭრის უნარი, კონფლიქტების მართვის უნარი, სტრესთან გამკლავება და კომუნიკაცია. კერძოდ, როდესაც ბავშვი ირჩევს რაიმე სათამაშოს ან თამაშის ფორმას, ან პარტნიორებს ვისთან ერთად ითამაშოს, აქ უკვე იგი დამოუკიდებლად აკეთებს არჩევანს. როდესაც ტოვებს ამ თამაშს ან სათამაშოს თავსანებებს, ან უბრალოდ არ უნდა ვინმესთან ერთად ითამაშოს, ან შიგნით უნდა გარეთ უნდა ირჩევს ამ ყველაფერს, დამოუკიდებლად იღებს ამ ეს გადაწყვეტილებას და არ არის შეზღუდული. კრეატიულობას უვითარებს ძალიან ბევრი თამაში, იქნება ეს ფიზიკური, მოტორული თამაშები და თამაშის სახეებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ და კერძოდ რა სფეროებს ავითარებს. რაც შეეხება კონფლიქტების მართვის უნარს, ეს ძალიან კარგად გამოიხატება თამაში, როდესაც ორი ბავშვი წაკამათდება, ისინი თავისთავად გადაჭრიან ამ კონფლიქტებს, არ რევენ უფროსებს და ეს წამოწევს ამ უნარს. მნიშვნელოვანი განვითარების სფეროებზე მოგეხსენებათ ბავშვის განვითარება იყოფა სფეროებად. ესენია შემეცნებითი სფერო, იგივე კოგნიტური, სოციალურ-ემოციური, ფიზიკური, იგივე მოტორული სფერო და სამეთ ყველა უნარები. თამაში
როგორ მოქმედებს თამაში შემეცნებით განვითარებაზე? თამაშის დროს ბავშვის შემეცნება ვითარდება, როდესაც მაგალითად თამაშობენ მაღაზიობანას ბავშვები. ამ დროს ისინი ითვლიან, ზომავენ, წონიან, ანგარიშობენ, უბრალოდ კატეგორიებად ყოფენ ამა თუ იმ საგნებს, ამ კატეგორიების მიხედვით აჯგუფებენ, ცხოველებს ერთად ადებენ, ბოსტნეულს ერთად, ხილი იქნება ეს თუ სხვადასხვა კატეგორიის საგნები. სწავლობენ შედარებას ფერების თუ ფორმების მიხედვით, განასხვავებენ ერთმანეთისგან სათამაშოებს ამ ფორმების და ამ ცნებების მიხედვით. მაგალითად, უნდა ბავშვს წითელი ბურთი და ითხოს: მომეცით ჩემი წითელი ბურთი, ან მომეცით ჩემი ლურჯი კუბიკი. აქ ბავშვი იმახსოვრებს ფერებს, ფორმებს და გარანტიაა, რომ არ დააუწყეს, რადგან მუდმივად მიდის ამაზე ვარჯიში და ამახსოვრდება ბავშვებს. მოტორული მოგეხსენება თამაში ძალიან აქტიურებს ბავშვს ფიზიკურად, ავითარებს მის მოტორულ უნარებს. მოტორულ უნარებში ერთიანდება ხოხვის, ცოცვის, ხტომის, სირბილის, ბალანსის დაცვის უნარები. ამ ყველაფერს ხელს უწყობს ისეთი აქტივობები, როგორიც არის ველოსიპედით კატაობა, ბატუტზე ხტუნვა, სკეიდით კატაობა, იქნება ეს როლიკებით სეირნობა და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია, რომ ამ დროს მშობელმა მიუშვას ბავშვი თავისუფლად და ხშირად გამიგონია, რომ არ ირბინო, გაცივდები, ველოსიპედით არ იკატაო, არ დაეცე, სკეიდიდან არ ჩამოვარდე და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ცუდი. ბავშვს უნდა მივცეთ თავისუფლება, რომ დახარჯოს ეს ენერგია და განივითაროს თავისი მსხვილი კუნთები. რაც შეეხება ნატიფ მოტორიკას, ეს არის წვრილი კუნთებით განხორციელებული აქტივობები. ნატიფ მოტორულ უნარებში გამოირჩევა ძერწვის უნარი, ხატვის უნარი, წერისა და წერის უნარები, თასმის შეკვრა თუ მაკრატლის გამოყენება. ნატიფ მოტორულ უნარებს ავითარებს ისეთი თამაშები, როგორიც არის პლასტელინით ძერწვა, ქვიშაში თამაში, ხატვა თუ ჯღაბნა, ფერადი ფურცლებით აპლიკაციების გამოჭრა და ასე შემდეგ. მომავლისთვის ბავშვი მზად არის ისწავლოს თასმის შეკრა უფრო მარტივად, ვიდრე რომ დავსვათ და ერთი დღე მოუნდეთ, მოდი ეს თასმა შევიკრათ. ეს ნატიფი კუნთები უფრო მეტად ყარდება, ვითარდება და უფრო ადვილია შემდეგ ამ უნარზე მუშაობა. მეტყველებას რაც შეეხება, განსაკუთრებული როლი აქვს თამაშ მეტყველების განვითარებაში. როდესაც ბავშვები თამაშობენ როლურ თამაშებს, ამაზე მოგვიანებით მოგახსენებთ, ისინი ჯერ ინაწილებენ როლებს, ყვებიან სიუჟეტებს. ეს სიუჟეტების მოყოლა თავისთავად ავარჯიშებს ბავშვის სამეტყველო უნარებს, შემოდის ახალი ცნებები და ვარჯიშდება თხრობის უნარი. ასევე საუკეთესო საშუალება ბავშვებს შორის ან ბავშვსა და მოზრდის შორის კომუნიკაციის დასამყარებლად და ასე შემდეგ. მაგალითისთვის, რომ ვთქვათ, როდესაც ბავშვები თამაშობენ ექიმობანას, ექიმი თავისთავად ახალი ცნება ბავშვისთვის, შემდეგ ინაწილებენ როლებს. ერთი ბავშვი არის ექიმი, მეორე პაციენტი. ამ დროს პაციენტი მიდის ექიმთან, ექიმი სინჯავს, ადლებს დანიშნულება თავისთავად ახალი ცნება ბავშვისთვის. შემდეგ მედდა, უკეთებს ნევს, თერმომეტრს იყენებს იმისთვის, რომ გაუსინჯოს სიცხე და ასე შემდეგ. ეს ცნებები ბავშვის ყოველდღიურ ცხოვრებაში ნაკლებად გამოიყენება, არ ჭირდებათ მათ ეს ცნებები, თამაშის საშუალებით კი ბუნებრივად იმახსოვრებენ და აღარ არის უცხო, როდესაც მიდის ექიმთან და ექიმი აჩვენებს ნევს. სოციალური ემოციური თვალსაზრისით თამაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. რატო თქვენი აზრით? ამჯერადაც კონკრეტულად.
ინტერესებს კომუნიკაციის უნარს კიდევ რეალიზებას ახდენს თავისი თავის რეალიზებას ახდენს მადლობა მართალია რა თქვით აუმჯობესებს კომუნიკაციის უნარებს თავისთავად ასევე ზრდის ადაპტურობას უფრო მეტად ადაპტურია ბავშვი გარემოსთან სოციალურად უფრო მეტად ღია სოციალურად და ემოციურად უფრო მეტად ღია ბავშვი თავის ემოციებს გააზრებულად ვერ გამოხატავს ბავშვები იმიტომ რომ შეიძლება ვერც მიხნე რა აწუხებთ ვერ მივამშობელთან და ვერ ეტყვის მე რაღაც შინაგანი შფოთვა მაქვს და ეს მაწუხებს თამაშის დროს კი თუკი აღმზრდელი მშობელი დააკვირდება კარგად ძალიან კარგად ჩანს ეს ყველაფერი როგორ განწყობაზია ბავშვი მისი სულიერი სამყარო როგორ არის და ასე შემდეგ სოციალური ემოციური სფეროს განმავითარებელი თამაშები ყველაზე კარგად ზრდის თანაგან ემპათიის უნარს, ემოციების გაზიარების უნარს, არავერბალური უნარები არის უფრო მეტად წამოწეული, აუმჯობესებს ყურადღებას და ჩართულობას. ასევე ბავშვებში ხსნის სტრესს, შფოთვას და ბავშვებს უყალიბებს დადებითი შეფასებას. თუნდაც, იმიტომ რომ როდესაც როლურ თამაშებს გაითამაშებენ და ის ამ როლს წარმატებით შეასრულებს და გააგებინებს გარემოს რისი გამოხატავდა და ამის ეს უკვე მისი დადებითი თვისშეფასების საწინდარია. რა შეეხება თამაშის ტიპებს? თამაშის ტიპებიდან გამოიყოფა შემდეგი: მარტო თამაში, პარალელური თამაში, ასოციაციური თამაში და კოოპერატიული თამაში. რა შეეხება მარტო თამაში? იგივე განმარტოებული თამაშები იწყება ადრეული ჩვილობის ასაკიდან. ბავშვის პირველი სათამაშოა მისი სხეულის ნაწილები, ყველაზე კარგად თავი ჩვილობაში მათი დათვალიერებით ერთობა ბავშვი. შემდეგ უკვე, როდესაც მოხდება რაიმე სათამაშო, აკვირდება, შეისწავლის, ეს არის ძირითადად მისი გასართობი. ასევე მის ბავშვის გასართობი ჩვილობაში გახლავთ ნაცნობი ადამიანების ემოციების, სახეების დაკვირვება, დათვალიერება, შემდეგ მათი დამახსოვრება და როდესაც მეორედ შეხედავენ ნაცნობ ადამიანს, ეს სიხარულის განცდას ანიჭებს მათ. რაც შეეხება პარალელურ თამაშებს. პარალელური თამაშები იწყება ბავშვებში 18 თვიდან. ამ დროს ბავშვები ნაკლებად ერთვებიან სათამაშო პროცესში, უფრო მეტად თვალყურს ადევნებენ ამ პროცესს და ცდილობენ იმიტაცია გააკეთონ თავისი თანატოლების თუ უფროსი ბავშვების. აკვირდებიან რა საგნებით თამაშობენ, რა თამაშებს თამაშობენ, როგორი ემოციები აქვთ, რა მოტორულ აქტივობებს ასრულებენ და შემდეგ ცდილობენ ამ ყველაფრის განმეორებას. ასოციაციურ თამაშებს რაც შეეხება, ამ დროს ეს აქ უფრო მეტად აქცენტი კეთდება ბავშვების კომუნიკაციაზე. ეს არის საწყისი ეტაპი უკვე ერთად თამაშზე ბავშვების. ასოციაციურ თამაშებში უფრო მეტად ბავშვები ერთმანეთს ეცნობიან და მოითხოვენ ერთმანეთისგან უფრო მეტ კონტაქტს. მაგალითად, თამაშის დასაწყებად ერთი ბავშვი მეორეს თხოვს რაიმე საგანს, სათამაშოს, ან აძლევს გამოწვევას, რომ ეთამაშოს და ამის შემდეგ მოდის უკვე ერთად თამაში, რასაც ეწოდება კოოპერატიული თამაშები. კოოპერატიული თამაშებია, როდესაც ბავშვები ერთი ან ორი ან მეტი ბავშვი ერთად რაღაც საერთო მიზნის გარშემო ერთიანდებიან. მაგალითად აშენებენ კომუნად აშენონ კუბიკების კოშკი და ამ კუბიკების კოშკის ასაშენებლად ყველა თავისი როლი შეაქვს. შეაგროვონ კუბიკები, აირჩიონ ფერები, გადაწყვიტონ რა როგორი ლეგოებით გააკეთონ ეს ხის. მოკლედ ყველა თავისი როლი შეაქვს რაღაც მიზანში, მიზნის მისაღწევად. თამაშის ფორმებს რაც შეეხება, თამაშის ფორმებში გამოიყოფა შემდეგი: ეს არის ფუნქციური თამაშები, წარმოსახვითი თამაშები, კონსტრუქციული თამაშები და კონსტრუქციული როლური და თამაში წესების დაცვით.
რაც ნიშნავს ფუნქციური თამაში. ფუნქციურ თამაშებს ბავშვები დაახლოებით 2-3 წლიდან იწყებენ. ამ დროს ყველა საგანს აქვს თავი, ბავშვი ანიჭებს თავის ფუნქციას. მაგალითად, დალიოს იცის, რომ დალიოს ჭიქიდან ან დაალევნეს თოჯინას, ან თუნდაც კოვზით აჭამოს თანატოლს, დაივით აჭამოს ან მშობელს აჭამოს, ან ყველაფერს დაურეკოს ტელეფონით, ან გაითამაშოს სათამაშო ტელეფონით დარეკვა და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველა საგანს ბავშვი უძებნის თავის ფუნქციას. ოღონ ეს ფუნქციები არის შესაბამისი. ხოლო რაც შეეხება წარმოსახვით თამაშებში, ფუნქციური თამაშებისგან განსხვავებით, შეიძლება არ ქონდეს საგნებს საკუთარი ფუნქცია მინიჭებული. მაგალითად, ბოთლი არ იყოს იმისთვის, რომ დავლიო. ბავშვმა შეიძლება ბოთლი გამოიყენოს იმისთვის, რომ იმღეროს, ანუ მიანიჭოს მიკროფონის ფუნქცია. ან ტელეფონი გამოიყენოს, ვითომ ეს არის მანქანა და ითამაშოს როგორც მანქანა. ანუ საგნებს აძლევს სხვადასხვა ფუნქციებს. კონსტრუქციულ თამაშებს რაც შეეხება, კონსტრუქციული თამაშები 3-4 წლის ასაკიდან ზემოთ იწყება. აქ შეიძლება იყოს ლეგოები, შეიძლება იყოს კუბიკები და ასე შემდეგ. აშენებენ სხვადასხვა კონსტრუქციას, უვითარდებათ შემოქმედებითობის უნარი, არიან უფრო მეტად მოქნილები აზროვნებაში და ფანტაზია არის უფრო მეტად გახსნილი. რაც შეეხება როლურ თამაშებს, 3-4 წლიდან ბავშვები უკვე ერთობიან რთულ როლურ თამაშებში. როლურ თამაშებში ძირითადად გაითამაშებენ იმ სიტუაციებს, რასაც რამაც მათზე ძლიერი გავლენა მოახდინა. მაგალითად, შეიძლება ეს იყოს ცირკიდან დაბრუნების შემდეგ ცირკობანას თამაში, ან თეატრალური წარმოდგენის დადგმა, როდესაც ისინი თოჯინების თეატრში იყვნენ, ან ექიმობანა, ექიმთან ვიზიტის შემდეგ და რა ვიცი, მასწავლებლობანა და ასე შემდეგ. ყველაზე ხშირად ბავშვები თამაშობენ სახლობანას. სახლობანას თამაშობენ იმიტომ, რომ ყველაზე ნაცნობია სიტუაცია მათთვის, ყველაზე ხშირად ხედავენ ურთიერთობის ამ მოდელებს, რასაც სახლობანას თამაშის განხორციელებისთვის იყენებენ ბავშვები და მოკლედ დიდ ფართო ასპარეზია ბავშვისთვის ეს სიუჟეტი. და შემდეგ თამაში წესების დაცვით. აქ შემოდის ისეთი თამაშები, როგორიც არის, ვთქვათ, კარტი ან ბურთით განხორციელებული თამაშები, იქნება ეს ფეხბურთი, კალათბურთი, წრეშიბურთი, რასაც ჭირდება წესების დაცვა. და სადაც არსებობენ გამარჯვებულები ან დამარცხებულები. ეს ამგვარი თამაშები ბავშვებს უვითარებს წარმატების განცდის ჟინს, ასევე უვითარებს წესებისადმი დამორჩილებულობას. კიდევ ერთხელ გამიმეორებ განსაკუთრებით, წესებია თამაში, ბავშვები კარგად უკლავდებიან კონფლიქტურ სიტუაციებს, იმიტომ რომ ხშირია ხოლმე ჭიჭკინი და თავისით რიგდებიან. ეს მინდოდა მეთქვა წესებიანი თამაში და უშუალოდ თამაშის ფორმებზე, ტიპებზე და თამაშის როლზე მეტნაკლებად მოგახსენეთ. რაც შეეხება ზრდასრულის როლს თამაშის პროცესში, ჩემი კოლეგა ანა ისაუბრებს უფრო დაწვრილებით. მოგესალმებით, მე გახლავართ ანა თუნიაშვილი, ვარ ბავშვის განვითარების ინსტიტუტის თანამშრომელი. დღეს ვისაუბრებ, თეონამ უკვე ისაუბრა, თუ რატომ არის თამაში მნიშვნელოვანი და რა სარგებლის მოტანა შეუძლია მას ბავშვის განვითარებისთვის. მე კი ვისაუბრებ, თუ რატომ არის დასრული ადამიანის როლი ბავშვის თამაშის დროს საჭირო. დასრული ადამიანები არიან ის ადამიანები, რომლებიც მონაწილეობას იღებენ ბავშვის აღზრდაში. იქნება ეს ბავშვის მშობლები, ბებია, ბაბუა, უფროსი და ძმა, ძიძები თუ სხვა. მათი როლი ბავშვის თამაშის დროს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. მათ შეუძლიათ ხელი შეუწყონ ბავშვის თამაშს, შეუქმნან მას ისეთი პირობები და გარემო, სადაც ბავშვები შეძლებენ თავიანთი პოტენციალის მაქსიმალურად გამოვლენას. როგორ ვეთამაშოთ ბავშვებს, როგორ მოვაწყოთ მათი სათამაშო გარემო და რა სათამაშოები შეურჩიოთ მას, ეს არის ხოლმე ის ძირითადი კითხვები, რომლებიც ბავშვის მშობლებს და აღზრდელებს აინტერესებს. დღეს სწორედ ამაზე შევეცდებით ვისაუბროთ.
დასული ადამიანის როლი მნიშვნელოვანია ბავშვის აღზრდაში, ბავშვი იმ გარემოს ემგვანება, რომელშიც იზრდება, ყველაფერი რასაც ის ისმენს ან ხედავს გარემოში, მასზე გავლენას ახდენს და ის ემოციურად რეაგირებს მის გარემომცველ სამყაროზე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ბავშვთან დაბადებიდანვე ვიკონტაქტოთ, შევძლოთ მათი მოსმენა და გაგება. ბავშვთან პოზიტიური ურთიერთობის დამყარება ყველაზე უკეთ თამაშით არის შესაძლებელი, რადგან ეს ახალისოა როგორც ბავშვისთვის, ასევე ზრდასრული ადამიანისთვის. სამწუხაროა, რომ დღეს მიუხედავთ იმ სარგებელისა, რაც თამაშს მოაქვს ბავშვისთვის, თამაშის დრო იკლო დღევანდელ ცხოვრებაში, ეს გამოწვეულია ცხოვრების დაჩქარებული ტემპით, ასევე იმ ტექნიკური საშუალებების სიჭარბით, რომელიც უხვად არის ჩვენ ცხოვრებაში, თუმცა დასული ადამიანის როლი ზუსტად აქ იკვეთება, მან უნდა შეძლოს და უნდა დარწმუნდეს, რომ ბავშვს ყოველდღიურად აქვს დრო თამაშისთვის. მნიშვნელოვანია, რომ აღზრდელმა ან მშობელმა დღეში თუნდაც 9 საათი მაინც გაატაროს ბავშვთან, დაამყაროს მასთან პოზიტიური ურთიერთობა, ეთამაშოს მას, აუხსნას ის სიტუაციები და მოქმედებები, რასაც თამაშის დროს აქვს ადგილი, შეაქოს და მასთან ერთად გაერთოს. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ წონასწორობა შეინარჩუნოს თამაში ჩართვის დროს. ზედმეტყველ ჩართულობა ან ზედმეტყველ ხელმიშვებლობამ შესაძლოა ბავშვს სურვილი დაუკარგოს თამაშისადმი. მთავარია, რომ ზრდასრული ადამიანი მიყვეს ბავშვის სურვილებს, იყოს მგრძნობიარე ბავშვის საჭიროებების მიმართ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევაქოთ ბავშვის ყოველი დადებითი საქციელი თამაშის დროს. ეს წაახალისებს ბავშვებს და შემდეგში გამოავლენენ ამ ქცევებს, რაც რა თქმა უნდა სასურველია როგორც ბავშვისთვის, ასევე მათი აღზრდელებისთვის. ეს იყო ზოგადი რეკომენდაციები, რაც მინდოდა მეთქვას დასრულის როლზე თამაშის დროს. ახლა განვიხილოთ ასაკობრივად ეს რეკომენდაციები განსხვავდება და ნახოთ თითოეული თუ რა ასაკში როგორ უნდა ვეთამაშოთ ბავშვებს და დავამყაროთ მასთან სწორი კომუნიკაცია. დავიწყოთ 0-დან 1 წლამდე ასაკის ბავშვებით. ცხოვრების სიცოცხლის პირველი თვეები, როგორც ბავშვისთვის, ასევე დასრულისთვის, ემოციურად გადატვირთულია. ამ დროს ბავშვებს არ მოსწონთ ზედმეტი ხმაური ან ზედმეტი მოძრაობა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს ეუქნათ ისეთი გარემო, სადაც ისინი შეძლებენ თავი თბილად და კომფორტულად იქნან. ამ ასაკში ყურადღება უნდა გავამახვილოთ ბავშვთან სხეულებრივ კონტაქტზე. ხშირად ავიყვანოთ ხელში, მოვეფეროთ, გაუღიმოთ. სასურველია, როდესაც ბავშვს ვესაუბრებით, ჩვენი მზერითი კონტაქტი ბავშვისკენ მიმართოთ და კარგი იქნება, თუ ჩვენსა და ბავშვ შორის დაშორება 20-30 სანტიმეტრი იქნება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვესაუბროთ ბავშვს ბევრი. თქვენ შეიძლება გაგიკვირდეთ, თუ რატო უნდა ვესაუბროთ ბავშვებს, რომელსაც ჯერ კიდევ არ შეუძლიათ, რომ პასუხი გაგცენ. თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათი მეტყველების განვითარებისთვის. ბავშვი ჩვენს მეტყველებას აკვირდება და სწორედ აქედან იწყებს უკვე თვითონაც მეტყველების ათვისებას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ხშირად უმღეროთ ბავშვებს. არ აქვს მნიშვნელობა, როგორი ვოკალური შესაძლებლობები გაქვთ, თქვენ პატარას აუცილებლად მოეწონება თქვენი სიმღერა. სიმღერის დროს ბავშვი ეჩვევა ტემპს და შემდეგ ეს ეხმარება მეტყველების განვითარებაში. კარგი იქნება, თუ ძილის წინ ბავშვს ჩაურთავთ იავნანას ან თვითონ უმღერებთ. ეს ამას ადვილად დააკავშირებს ბავშვი ძილის პროცესთან და შესაბამისად გაგიადვილდებათ მისი დაძინება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მეტყველების განვითარებისთვის, რომ ის ხმები და ბგერები, რასაც ბავშვი იმეორებს, თქვენ თვითონაც გაიმეოროთ. ეს ასევე ძალიან ეხმარება ბავშვს მეტყველების განვითარებისთვის. 1-2 წლამდე ასაკის ბავშვებს რაც შეეხება, 2 წლის ასაკისთვის ბავშვის მეტყველება უკვე წამოსულია, ბავშვს შეუძლია 2-სიტყვიანი მარტივი წინადადებებით გვეკონტაქტოს. ამ ასაკში ასევე ვითარდება თვალისა და ხელის კოორდინაცია. მნიშვნელოვანია, რომ ამ ასაკში ხშირად დავათვალიეროთ წიგნები ბავშვთან ერთად. სასურველია, თუ შევარჩევთ ისეთ წიგნებს, სადაც იქნება ბევრი იქნება სურათებიანი წიგნები, სასურველია, რომ თითო გვერდზე რამოდენიმე სურათი იყოს განთავსებული და არა ბევრი, რომ ბავშვი არ დაიბნეს.
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაუსახელოთ ბავშვებს ის საგნები, რაც შეგხვდება წიგნის თვალიერების დროს და სასურველია რამოდენიმეჯერ დაუსახელოთ ერთ და იგივე ნივთი. შეიძლება ერთ და იგივეს გამეორება თქვენთვის მოსაბეზრებელი იყოს, მაგრამ ბავშვები ამ გზით სწავლობენ და ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გავაკეთოთ. დარწმუნდით იმაში, რომ ბავშვს სათამაშო არ ბეზდება, ამიტომ ხშირად შეუცვალეთ მას სათამაშო, არჩევანისთვის შეგიძლიათ მისცეთ 2 ან მაქსიმუმ 3 სათამაშო და მისცეთ საშუალება ბავშვს, რომ თვითონ აირჩიოს თუ რომელი სათამაშოთი უნდა თამაში და გარკვეულ დროის მერე შეგიძლიათ შეცვალოთ ეს სათამაშო, რომ არ მობეზდეს მას. ამ ასაკში ბავშვებს ახალისებთ დიდების მიბაძვა და თუ შეამჩნიეთ, და ეს არის ძალიან კარგი, ვინაიდან ბავშვები ამ გზით სწავლობენ, ამიტომ თუ შეამჩნიეთ, რომ თქვენი პატარა თქვენს მოქმედებას ან თქვენს ხმებს ხმას ან სიტყვების გამეორებას ცდილობს, აუცილებლად შეაქეთ ის. 2-3 წლის ასაკის ბავშვებს რაც შეეხება, აქ მეტყველება უკვე გაუმჯობესებულია, ბავშვს შეუძლია უკვე კითხვების დასმა. ასევე კარგი იქნება თუ ამ ასაკში ბავშვს მივცემთ უფრო მეტ თავისუფლებას, ვიდრე წინა ასაკებში ვაძლევდით. შეგიძლიათ ბავშვს მისცეთ უფლება, რომ თვითონ გაუმკლავდეს თამაშის დროს წამოჭრილ პრობლემებს, იქნება ეს ფაზლის ჩასმა, კუბიკის ყუთში ჩაგდება და ასე შემდეგ, მაგრამ მნიშვნელოვანია გახსოვდეთ, რომ ბავშვს თუ დახმარება სჭირდება, აუცილებლად უნდა დაეხმაროთ. ამ ასაკში ასევე მნიშვნელოვანია, რომ ბავშვიდან წაუკითხოთ საბავშვო მოთხრობები, ლექსები და ზღაპრები. სასურველი იქნება თუ შეარჩევთ ისეთ ლექსებს, სადაც ერთი და იგივე სიტყვა მეორდება, ბავშვები ამას დაიმახსოვრებენ და შემდეგ შეეცდებიან, რომ თვითონაც გაიმეორონ. ასევე კარგი იქნება თუ ზღაპრის ან ლექსის წაკითხვის დროს ბოლო სიტყვას გამოტოვებთ. ეს ბავშვის ყურადღებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე მნიშვნელოვანია მისი მეხსიერების ის და მეტყველების განვითარებისთვის. გადავიდეთ 3-5 წლამდე ასაკის ბავშვებზე. ეს ის ასაკია, როდესაც ბავშვი უფრო აქტიური ხდება, მოძრავია, მეტყველება განვითარებულია და ბავშვს უკვე შეუძლია პრობლემები მეტნაკლებად თვითონ გადაჭრას. ამიტომ უნდა დაურწმუნდეთ, რომ ბავშვს ყოველდღიურად აქვს დრო თამაშისთვის. და მნიშვნელოვანია, რადგან ბავშვი აქტიური ხდება და უკვე ცდილობს სხვადასხვა საგნებზე აძრეს ოთახში, მნიშვნელოვანია ის დავიცვათ საფრთხისგან და ამიტომ ბავშვს უნდა ავარიდოთ ის პოტენციური საფრთხე, იქნება ეს ფიზიკური და თუ ემოციური, რომელსაც შეიძლება წააწყდეს თამაშის დროს. აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს გაუუხმოვანოთ ყველა ის მოქმედება და ყველა ის საგანი, რასაც ვაჩვენებთ თამაშის დროს. ასევე უნდა ვეცადოთ, რომ გავაფართოვოთ ბავშვის უკვე არსებული ცოდნა. ეს გულისხმობს იმას, რომ მაგალითად თუ ბავშვმა იცის კონკრეტული საგნის დასახელება, მაგალითად მანქანის დასახელება, სასურველი იქნება თუ მას მივსენ დამატებით ინფორმაციას ამ საგანთან დაკავშირებით, მაგალითად ვეტყვით, რომ ეს არის წითელი მანქანა, ვეტყვით როგორ დაგორავს, რა ხმებს გამოსცემს, რომ ეს დიდია, პატარაა და ასე შემდეგ. გადავიდეთ ახლა სათამაშო სივრცის მოწყობაზე. მნიშვნელოვანია, რომ სათამაშო სივრცე იყოს უსაფრთხო, კომფორტული და მოქნილი ბავშვისთვის. უსაფრთხოება ყველაზე მნიშვნელოვანი პირობაა ბავშვის სათამაშო გარემოს მოწყობისთვის. აი, ბავშვისთვის განკუთვნილი ავეჯი და სათამაშოები დამზადებული უნდა იყოს არატოქსიკური მასალისგან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ დარწმუნდით, რომ სათამაშოები და მისი ავეჯი არ შეიცავს რაიმე იმიურ ნივთიერებებს. უსაფრთხოებისთვის ასევე მნიშვნელოვანია, რომ იატაკი არ ცურავდეს, შევარჩიოთ ისეთი იატაკი, რომელიც არის რეალებს და ბავშვის ფეხი არ აუცურდება, ასევე თაროები და კარადები, რომელიც ბავშვის სათამაშო სივრცეში იქნება განლაგებული, მყარად უნდა იყოს მიმაგრებული კედელზე, რადგან როგორც უკვე აღნიშნე, ბავშვები იწყებენ აძრომას ოთახში განთავსებულ ნივთებზე და მნიშვნელოვანია, რომ ეს უსაფრთხო იყოს. ასევე აუცილებელია, რომ ბავშვის ავერს ჰქონდეს მომრგვალებული კიდეები, რომ ბავშვმა თავი არ დაიზიანოს. მნიშვნელოვანია ასევე ტემპერატურის განათების და აკუსტიკის კონტროლი ოთახის მოწყობისას.
კომფორტ იმისთვის რომ ბავშვს შეუქმნათ კომფორტული სათამაშო სივრცე, სასურველია შევარჩიოთ სადა ნატურალური ფერის ავეჯი და ასევე თვითონ ოთახიც იყოს ამ ფერებში გადაწყვეტილი. წინ ადრე მიიჩნევდნენ რომ ბავშვის სათამაშო გარემო ნათელ ფერებში უნდა იყოს გადაწყვეტილი და ხშირად არჩევდნენ ისეთ ნივთებს, აგარეთ წითელი, ყვითელი ან ესეთ ჭრელი ნივთები და დღეს ექსპერტები გვირჩევენ რომ სასურველია ბავშვის ოთახი სადაფერებში იყოს გადაწყვეტილი, ვინაიდან სხვა შემთხვევაში ბავშვებს უჭირთ კონცენტრაცია და რელაქსაცია მათთვის ჭრელ სივრცეში. ასევე კომფორტული გარემოსთვის მნიშვნელოვანია რომ ავეჯი ბავშვზე იყოს მორგებული, ის უნდა იყოს ბავშვის ზომის შესაბამისი და მნიშვნელოვანია რომ ამ შემთხვევაში ბავშვისთვის შევიძინოთ მისი ზომის სკამები და მაგი და ამაზე მოგვიანებით მოგახსენებთ როგორ უნდა შეიძინოთ, რა სტანდარტები უნდა გაითვალისწინოთ და მნიშვნელოვანია ასევე რომ თაროები იყოს განლაგებული ბავშვის სიმაღლეზე, რადგან ბავშვს უნდა ქონდეს საშუალება აიღოს ის ნივთი, რომელიც მას სჭირდება. მნიშვნელოვანია ამ ყველაფერთან ერთად, რომ სათამაშო სივრცე ხშირად იცვლებოდეს, ის ბავშვისთვის მომაბეზრებელი ხდება თუ ყოველთვის ერთნაირად იქნება მოწყობილი, ამისთვის სასურველი იქნება თუ ავეჯი იქნება მსუბუქი, რომ შევძლოთ მისი ადვილად გადაადგილება და ასევე აუცილებელია რომ სივრცე ისე იყოს მოწყობილი, რომ ის ერგებოდეს ბავშვის საჭიროებებს და ინტერესებს. ხა გადავიდეთ კონკრეტულად როგორ რა ზონებად შეგვიძლია დავყოთ ბავშვის სათამაშო სივრცე. სახლში შეგვიძლია კონდეს აქტიური ზონა და ასევე აუცილებელია კონდეს წყნარი განტვირთვის ზონა. აქტიური ზონა უშუალოდ ის ადგილია, სადაც ბავშვი თამაშობს და სადაც მისი სათამაშოებია განლაგებული. სასურველია რომ აქტიური ზონისთვის შევარჩიოთ ისეთი ადგილი, სადაც ბევრი ადამიანი არ ხვდება, რომ ბავშვს არ მოუწიოს თამაშის შეწყვეტა. შეგვიძლია ეს სივრცე გამოვყოთ ვიზუალურად, შეგვიძლია დავაფინოთ იატაკზე ბილის საგები, ხალიჩა, რომ ბავშვისთვის მოსახერხებელი იყოს, ან შეგვიძლია ფიზიკური საზღვარი გავაკეთოთ და ავეჯით შემოსაზღვროთ ეს ტერიტორია. ასევე, როგორც აღნიშნე, მნიშვნელოვანია, რომ ოთახში იყოს განტვირთვის ზონა. აქ სურათზე ხედავთ თქვენ დაახლოებით 100 უნდა იყოს ადგილი, სადაც შეიძლება იყოს პატარა კარავი ან ისეთი ბილი მოწყობილობა, სადაც ბავშვი შეძლებს დაძინებას დღის განმავლობაში, განმარტოებას. ასეთ სივრცეში შეგიძლიათ ასევე განათავსოთ წიგნები, სადაც ბავშვი შეძლებს მშვიდად წყნარ გარემოში დაათვალიეროს ისინი. სახლში თამაშის გარდა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გარეთ თამაში და აქტივობები, ეს ავითარებს ბავშვის მოტორიკას, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის სასუნთქი გზებისთვის და მომნელებელი სისტემისთვის. კარგია თუ ბავშვს მივცემთ საშუალებას და დაუწუნდებით იმაში, რომ მას აქვს ყოველდღიურად დრო რომ გარეთ ითამაშოს, თუ ეზო გვაქვს ეს საქმე უნდა ძალიან კარგია, თუ არა და შეგვიძლია ბავშვი წავიყვანოთ სხვადასხვა სკვერებში თუ პარკებში, სადაც მათ ამ აქტივობების განხორციელების საშუალება ექნებათ. აქ რადგან მოტორიკის განვითარება ვახსენე, დავამატებ რომ სახლში თამაშის დროსაც განსაკუთრებით სკოლამდელი ასაკის ბავშვებს არ უნდა დავაძალოთ რომ მაგიდასთან მოწესრიგებულად ითამაშონ. მათთვის კარგია თუ ისინი იატაკზე ითამაშებენ, რადგან მათ ექნებათ უფრო მეტი სივრცე რომ იმოძრაონ და შესაბამისად მათი მოტორიკის განვითარებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბავშვისთვის განკუთვნილი ავეჯი უნდა იყოს მცირე ზომის, ბავშვის ასაკს უნდა შეესაბამებოდეს, ავეჯი უნდა იყოს მყარი, უნდა ჰქონდეს მომრგვალებული კიდეები, როგორც აღნიშნე, რომ ბავშვმა თავი არ დაიზიანოს. სასურველია ოთახში იყოს დიდი ფანჯრები, ბავშვებს უყვართ ხშირად ფანჯრიდან ყურება. თუ როგორ შევარჩიოთ მაგიდა და სკამი ბავშვების, აქ თქვენ ხედავთ ცხრილ, სადაც განთავსებულია თუ რა ასახში, რა ზომის, რა სიმაღლის მაგიდა ან სკამი შეგიძლიათ შეურჩიოთ ბავშვს. ზოგადად რეკომენდირებულია, რომ სკამის სიმაღლესა და მაგიდის სიმაღლეს შორის განსხვავება საშუალოდ 20 სანტიმეტრი უნდა იყოს, დანარჩენ თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ. რაც შეეხება სათამაშოებს, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს ბავშვის სათამაშოები?
გაქვს იდეები? როგორ? ბი. ნატურალური მასა. კი. კი. დიახ, თქვენ რაც ჩამოთვალეთ ეს ვარიანტები ნამდვილად სწორია. პირველ რიგში უნდა დაუწმუნდეთ, რომ ბავშვი სათამაშო იქნება მისი ასაკის და განვითარების დონის შესაბამისად შერჩეული. ასევე თქვენ როგორც აღნიშნეთ, უსაფრთხოება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბავშვის სათამაშო არ უნდა იყოს ისეთი ნივთიერებებისგან დამზადებული, რაც შეიძლება მომწამლელად იმოქმედოს მასზე. მისი სათამაშოები არ უნდა შეიცავდეს ქიმიურ ნივთიერებებს. სათამაშოები შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვადასხვა სიტუაციებში და სივრცეში. ეს იქნება მანეჟი, იატაკი თუ აბაზანა. არ არის აუცილებელი, რომ ისინი მხოლოდ და მხოლოდ ერთ სიტუაციაში გამოიყენებოდეს. არ მისცეთ ბავშვს ყველა სათამაშო ერთდროულად, რადგან ამ შემთხვევაში ბავშვი იბნევა და სასურველი იქნება, თუ მისცემთ არჩევანის საშუალებას. აქ შეგიძლიათ უკვე ვახსენე და გავიმეორებ, რომ ორი ან მაქსიმუმ სამი სათამაშო შეგიძლიათ შესთავაზოთ და თვითონ მისცეთ საშუალება, რომ გააკეთოს არჩევანი. ასევე კარგი იქნება, თუ დასრული ადამიანი წარმოადგენს ბავშვს სათამაშოს და აჩვენებს, თუ როგორ მუშაობს ის, რა ფუნქციები აქვს მას, და შემდეგ უკვე ბავშვს მისცემს საშუალებას, რომ თვითონ გაერთოს. სამწლამდე ასაკის ბავშვებისთვის უნდა შევარჩიოთ ისეთი სათამაშოები, რომლებიც ზომით დიდი იქნება, რომ რადგან ამ ასაკის ბავშვები სათამაშოს პირში ხშირად იდებენ და მნიშვნელოვანია, რომ არ გადაეყლაბოთ ის. ასევე სათამაშოებს არ უნდა ქონდეს გრძელი თოკი ან არ უნდა ქონდეს თასმები, რომ ბავშვმა ყელზე არ შემოიხვიოს ის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სათამაშოები რეგულარულად გავწმინდოთ. კარგი იქნება, თუ თბილი საპნი ან წყალს გამოვიყენებთ და ხშირად გავწმინდოთ ბავშვის სათამაშოებს. ასევე ბავშვს უნდა მოვარიდოთ ხმაურიანი სათამაშოები, რადგან ხმა არ სიამოვნებ, ხმა მაღალი ხმაური დიდად არ სიამოვნებ ბავშვებს და სასურველია, თუ შევარჩევთ ისეთ სათამაშოებს, რომელიც ძალიან ხმა მაღალი არ არის. სათამაშოებს ასევე არ უნდა ქონდეს ხვრელები და ნაპრალები, რათა ბავშვმა არ დაიზიანოს თითები. და თუ გადაწყვეტთ, რომ ბავშვისთვის სპორტული სათამაშოები შეიძინოთ, აუცილებელია, რომ იქონიოთ ჩაფხუტი, იდაყვის და მუხლების დამცავი. ეს იყო ძირითადი რეკომენდაციები სათამაშოზე. ახლა ნახოთ კონკრეტულად რა ასაკში როგორი სათამაშო შეგიძლიათ შეურჩიოთ ბავშვს. 0-დან 6 თვემდე ასაკის ბავშვს ბავშვისთვის უნდა შევიძინოთ ისეთი სათამაშოები, რომლის ჩადებაც ბავშვს პირში შეუძლია და დაყეჭვა შეუძლია. ასევე სათამაშოები, რომლებიც ჩხარუნობს და რომელიც ბჭვიალებს. კარგი არჩევანი იქნება ასეთ შემთხვევაში საჩხარუნოები, ისეთი სათამაშოები, რომლებსაც სარკი აქვთ, რადგან ბავშვებს უყვართ თავიანთი სახის დათვარიელება სარკეში. სათამაშოები, რომლის დაღეჭვა შეიძლება, რბილი სათამაშოები ასევე კარგია, და საწოლზე დასაკიდი სათამაშოები. 6-დან 1 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის შეგიძლიათ შეეძინოთ მუსიკალური სათამაშოები, ნახატიანი წიგნები, ბურთები, ქვიშის სათამაშოები და ასევე აბაზანის სათამაშოები. 1-დან 2 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის კი ისეთი სათამაშოები უნდა შევიძინოთ, რომელიც კოორდინაციას ავითარებს. კარგი არჩევანი იქნება ამ ასაკისთვის ფორმებიანი ყუთი, ერთნაწილიანი ფაზლები, დიდი ზომის ლეგოები და კუბიკები. აქ ხაზგასმულია დიდი ზომის, რადგან ბავშვს ჯერ კიდევ არ აქვს ნატიფი მოტორიკა კარგად ჩამოყალიბებული და სათამაშო ზომა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია. ამ ასაკში შეგიძლიათ ასევე ბავშვს შეუძინოთ ხელის საღებავები, ხელის სათამაშოები, თოჯინები, მუსიკალური სათამაშოები, ბორბლიანი სათამაშოები, რომლის გაგორებაც და მართვაც ბავშვს შეუძლია. 2-დან 3 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის კი კარგი არჩევანი იქნება ფერადი ფანქრები, პლასტელინი, წიგნი, კუბიკები, ბურთი, კეგლი და გასაფერადებლები. 3-5 წლამდე ბავშვებისთვის კი ისეთი სათამაშოები უნდა შევარჩიოთ, რომლებსაც ისინი გამოიყენებენ წარმოსახვითი თამაშებისთვის. კარგი არჩევანი იქნება ამ შემთხვევაში თოჯინის სათამაშო, ფედმის სახლი. ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ როლური კოსტუმები, რომლებსაც სიამოვნებით ირგებენ ხოლმე ბავშვები, საღებავები, ფერადი ფანქრები და ფაზლები. ფაზლები წინა ასაკობრივ კატეგორიასთანაც ვახსენე და იქ ვთქვით, რომ
ფაზდი უნდა იყოს ერთნაწილიანი, ან უკვე მომდევნო ასაკებში შეიძლება გავზარდოთ ამ ნაწილების რაოდენობა, რაც შეეხება 3-5 წლამდე ასაკის ბავშვებს, აქ მაქსიმუმ 20-24 ნაწილისგან უნდა შედგებოდეს ფაზდი. 6-დან 9 წლამდე ბავშვებს რაც შეეხება, მათ მოსწონთ ხოლმე ისეთი სათამაშოები, სპორტული სათამაშოები, ან მაგიდის სათამაშოები, წიგნები, ასევე კარგი არჩევანი იქნება მათთვის. სპორტული სათამაშოებიდან შეგიძლიათ შეიძინოთ მათთვის ველოსიპედები, როვიკები, ასევე კარგი არჩევანია ჭადრაკი, ლოტო და ასე შემდეგ. ეს გახდა ჩვენი პრეზენტაცია, შევეცადეთ მოკლედ მოგეხსენებინა თუ რა ფუნქციები აქვს თამარს, როგორ უნდა შეარჩიოთ ბავშვისთვის სათამაშო და თვითონ დასრულ ადამიანს რა როლი მიუძღვის ბავშვის თამაშის დროს. იმედია მოგაწოდეთ ის ინფორმაცია, რომელიც გაინტერესებდათ, და ახლა თუ გაქვთ კითხვები, მზად ვართ გიპასუხოთ. საჩელსაც ამ პრეზენტაციის ნახვას იქნება თორმე დადებული. მე დავეხმარეშვილი. ეს არის, გეტყვით რომ ეს არის ჩვენი საჯარო ლექციების ციკლიდან ერთ-ერთი, რომლითაც ტომა თავიდან უნდა მეტყვა, რომლითაც გასვლით ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ბავშვის განვითარების ინსტიტუტის ტრენინგ ცენტრი ამზადებს ტრენინგების ციკლს და ერთ-ერთი ტრენინგი გახლავთ თამაშის როლი ბავშვის განვითარებაში, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გვექნება უფრო ასე ვთქვათ ფართოდ დაგეგმილი აქტივობა დაახლოებით 6 საათიანი, როგორც მახსოვს, 6-დან 8 საათამდე რამდენიმე დღის განმავლობაში. ეს ალბათ სავარაუდოდ ივნისის ბოლოსკენ ან ივლისშია დაგეგმილი, მას შემდეგ რაც PR-ის სამსახური დაგვეხმარება, რომ ინფორმაცია მიაწოდოს დაინტერესებულ ადამიანებს, და ამ ტრენინგზე დასწრება შეეძლება მშობლებს, აღმზრდელებს, საბავშვო დავის პედაგოგებს, ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს. მინდა გითხრათ, რომ საჯარო ლექციაში ყველაფერი იმის მოსმენა და გაანალიზება, რაც მთლიანად თამაშს და ამ პროცესს ეხება, სათამაშოებს და დასრულის როლს, ძალიან რთულია. ამიტომ ძალიან გაგვიხარდება, თუ გვეწვევით ამ ტრენინგზე და შევეცდებით როგორ დეტალურად და დაწვრილებით აგიხსნათ თამაშის როლის შესახებ, და ასევე კონკრეტული პრაქტიკული უნარჩვევები შევძინოთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა ეთამაშოთ თქვენ პატარებს, რომელ ასაკში რა თამაში უნდა გამოიყენოთ, როგორი ტიპის თამაში უნდა გამოიყენოთ. ამაზე გვექნება აქცენტი. მინდა გითხრათ, რომ მინდა ჩემს გოგონებს ეძახ უთხრა, რომ ძალიან კარგი იყო ეს მათი ასე ვთქვა დებიუტი იყო საჯარო ლექციების სერიაში და ცოტა ხელავდნენ, მაგრამ ფიქრობენ კარგად გაართვეს თავი თქვენ შეკითხვაზე. ამ იმისი რა თქმა უნდა პრეზენტაციის ნახვა ალბათ ადმე არ შეგეძლება, შეგეძლებათ ვიდეოს მოსმენა, რომელიც აღრთული იქნება ილიას უნივერსიტეტის საიტზე. მიდა გავტრაინგები, თქვენ დავდები არ შეიძლება გითხოთ ერთად იყოს. ეს ტრენინგი ფასიანი იქნება? დიახ, ეს ტრენინგი ფასიანი. ძალიან საინტერესო თემას შეეხება საუბარი. მე მგონია ერთი შეკითხვა თამასთან დაკავშირებით. ამასთან თუ ცნობილია ერთი ჰუმანისტური პედაგოგის ასევე ფსიქოლოგის შეხედულებას თამასთან დაკავშირებით. ანუ ვისი რჩევა იყო ასეთი, რომ თამასთან დაკავშირებით ძალიან კონკრეტულად საუბრობდა, რაღაც დაწვრილებით განიხილავდა, და ერთ-ერთი რჩევა იყო, რომ ბავშვმა არ უნდა ითამაშოს სკოლაში, სკოლიდან შორს უნდა იყოს ჭადრაკი, ძალიან გამოკვირდება, მაგრამ პერიოდისთვის არ იყო სხვადასხვა ეს გასაკვირი, მაგრამ ჭადრაკი არ უნდა ითამაშოს ბანქო და კამათები. ანუ დღევანდელი ფსიქოლოგების შეხედულებით, რა შეხედულება აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით? ანუ ის თამაშები, რომელიც არ უნდა ითამაშოს სკოლაში ბავშვი. ეს რას უკავშირდებოდა, თუ გახსოვთ, რო არ განვითარდეს ის ჩვევები, რაც ფსოვის დადებას უკავშირდება, გასაგებია. ამ ჭადრაკთან დაკავშირებით. ჭადრაკი რატო იყო აქ მოხსენებული ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად და კამათები და გასაგებია. ესეთ რა, ნამდვილად არ ვიცი ხა, ვინ წაიკითხებ და რას გულისხმობდა ეს ადამიანი, მაგრამ ვეთანხმები იმაში, რომ ბანქო და კამათელი ალბათ სკოლის ტერიტორიაზე არ უნდა ითამაშოს, და რაც უფრო იშვიათად ითამაშებს იმ მასახში, რასაც ჩვენ ვეხებოდით, ცუდი არ იქნება. მაგრამ არსებობს კამათლის გამოყენების
სხვადასხვა მეთოდი თამაშებში. ეს შეიძლება არ იყოს ასე ვთქვათ, სონთან დაკავშირებული აქტივობა, მაგრამ იყოს ისეთი სათამაშო აქტივობა, როდესაც კამათლის სხვადასხვა ნაწილი შეღებილია სხვადასხვა ფრით და გაგორების შემთხვევაში ფერებს ამოიცნობს ბავშვი, ან რაოდენობის ცნებას სწავლობს, ხო? ან ესე ნუ განვაზოგადებთ, კონკრეტულ რაღაცასთან დაკავშირებით, თუ ფიქრობთ, რომ ჩვევა არ უნდა ჩამოყალიბდეს კონკრეტულ აქტივობებთან, აქტივობებზე დამოკიდებულებასთან დაკავშირებით, კი ბატონო. სკოლაში თამაშთან დაკავშირებით ზოგადად განვაგრძობთ ცოტა თემას. ჩვენ ცოტა სწავლობენ გვაქვს, მაგრამ ყველა სამივე სკოლაში უნდა ითამაშოს ბავშვმა აუცილებლად და განსაკუთრებით აქცენტს გავაკეთებთ იმაზე, რომ დღევანდელ ქართულ რეალობაში ძალიან გააქტიურდა მცირე ასაკიდან აკადემიური უნარჩვევების გამომუშავების ტენდენცია. გულისხმობ, რომ საბავშვო ბაღებში და სკოლის, ასე ვთქვათ, დაწყებით საფეხურზე, ნუ გასაგებია სკოლაში ესე უნდა იყოს პირველ კლასში, ან წინა სასკოლო ასაკში, ძირითადი აქცენტი, როგორც ამბობენ ბაღის, ძირითადად კერძო ბაღის ხელმძღვანელები, მშობლების დაკვეთაა, რომ ბავშვებმა ისწავლონ თლა, წერა, კითხვა და ასე შემდეგ. ამიტომ აკეთებდით ჩვენ აქცენტ პრეზენტაციის დროს, რომ მნიშვნელოვნად უნდა თავწუნდეთ, რომ ბავშვს აქვს თამაშის დრო. ჩვენ ვფიქრობთ, რომ 2-3 წლის ასაკში, თუნდაც 3-4 წლის ასაკში სხვადასხვა ენის ცოდნა, თვლის, ანგარიშის, წერაკითხვის ათვისება უბრალოდ არის ბავშვების გადატვირთვა და კარგად უნდა გავაანალიზოთ და ვცდილობდით, რომ მსმენელისთვის მიგვეწოდებია ეს გზავნილი, რომ თამაში არის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი აქტივობა და ის უნარები, რაც საჭირო აკადემიური აქტივობისთვის, ვითარდება სწორედ თამაშით. ამიტომ წინასწარ ამის კეთება, ფიქრობ, რომ არ არის კარგი, მარტივი მიზეზი. იმიტომ რომ ბავშვები იღლებიან, იმიტომ რომ ისინი დემოტივირებულები ხდებიან პირველი მეორე კლასისთვის. თამაში არის როგორც 0-დან 6 წლამდე, ასევე 6-დან ბოლომდე ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობა, იმიტომ რომ მე პირადად და თქვენც ალბათ ძალიან გიყვართ ხოლმე სათამაშო აქტივობები, რომელსაც ახორციელებ. მე ესეთი ეჭვება. და ჩვენ ვთამაშობთ ხოლმე. არა ისე, რაზეც დღეს ვილაპარაკეთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ უკვე გავიზარდე მე პირადად. მიიწყდება, რომ ამხელავარ და ესე ვერ ვთამაშობ. ვთამაშობ ჩემს ბავშვებთან, კლიენტებს, როცა მოდიან და ჩემს შვილებთან, მაგრამ თავად მე ამ ფორმით აღარ ვერთობი, თუმცა ვერთობი სხვადასხვა ტიპის თამაშებით. კარგი, მადლობა შეკითხვისთვის. კიდევ გვაქვს რაიმე შეკითხვა? მშობლები ხართ მსმენელებში თუ პედაგოგები ხართ? თუ თქვენ ხართ პედაგოგის და მშობლების, თქვენ ხართ სკოლის თუ საბავშვო ბაღის? კარგი, რაიმე თუ გენიშნათ ან რა ინფორმაციას წაიღებთ თქვენ საბავშვო ბაღისთვის? ანუ თუ ქონდათ ძირითადი ინფორმაცია? კი, ძირითადი კი, ანუ რაც იყო ძირითადად ისეთ თამაშობს. ესე თამაშები. მე ვფიქრე, რომ სივრცის მოწყობასთან დაკავშირებით შეიძლება რაღაც რეკომენდაციები იყოს ახალი. ჩვენ საბავშვო ბაღს ან ჭიდრო კავშირია ბავშვის განვითარებით ბიჭებთან, ძებიდებით ჩვენთან, შემოდიან სივრცის მოწყობაში თქმულებიან, ამიტომ ძალიან კარგი. კარგი. მე მომ შეკითხები აღარ აქვს, თუ რა? კარგი, სასიამოვნო იყო, რომ ჩვენი მსმენელები იყავით. მადლობა.